არის რაღაცა ვინც მუშაობს, იმუშაოს რამდენიმეა მაქსიმალურად ტექნოლოგიების დაცვით, არავით არის შეღავათები მათ მიმართ არ არის, თუ ევალება დამხელავი მათ მიმართ ითხოვება ამხელა, აგერა პაპთა წერილების რომელიც გაგზავნილია სამინისტროებში მათთან საექსპორტო კომპანიებში და ასე შემდეგ და მაქსიმალურად კეთდება ისეთი რო ის მუშაობა რომელიც დღეს არის მოხდეს წესების და ნორმების დაცვით. რაც შეიძლება ვისი ჩარტვა შეიძლება და ჩართულია რომ გაკეთდეს, რაც შეიძლება სწრაფად შემოვლითი გზა, პროექტი არის, პროექტზე მიდის მუშაობა და ეს გზა აუცილებლად დაკეთება, ბაბ შეკირება, პირადად ბატონი ბიძუგასთან არის შეკირება, იყო მასთან პირადად საუბარი, პირადად გაეცნო გეგმას, ყველაფერი თავისი პრობლემები, თავისი ყველაფერი ითქვა და კეთდება. ახლა რამდე ხანში იქნება ეს? კი ბატონო, რა ვიცი, ახლა რამდე ხანში იქნება სწორი კითხვა და საჭირო კითხვა ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ აი პროექტს რა დაჭირდება, გაკეთებას რა დაჭირდება, ერთ ორ თვეში ეს ნამდვილად არ იქნება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც ერთი წლის განმავლობაში ეს საქმე თუ გავაკეთეთ და თუ მორჩა, დიდი საქმე გაკეთდება ჩვენი ქალაქისთვის, მოსახლეობისთვის და ჩვენი შვილებისთვის და შვილებისთვის გაკეთდება. თუ რომელიმე კომპანია არ იცავს წესებს, არა მნიშვნელობა რა კომპანია, ვისი კომპანია, აუცილებლად ის არ იმუშაებს ისე წესების დაცვის და ხალხის საზიანოდ. როცა სახელმწიფო არ იცავს თავის მოსახლეობის ჯანმრთელობას. როგორ? როცა სახელმწიფო არ იცავს თავისი მოსახლეობის ჯანმრთელობას, დამასრულებია ჩვენ თვითონ. ვერ ვერ ნაკოჩა და ვერ პოლიტიკური განცხადებები ვერ კომპანია და თუ პოლიტიკური აშვაში ვერ სატანოკოჩა ვერ საუბრობდი ინსტრუმენტით და ახლა მომავლისთვის ვერ სატანოკოჩა მოსახლეობის ინტერესიც სახელმწიფო კიდევ ინტერესებს ცოლის კითხვა ქალაქში სადაც თუნდაც კომუნისტების დროს ბაგურგულუა იყო მდივანი, სადაც ბუგზარსაჯაია იყო, თუნდაც შევარდნაძის დროს ზოდელავა იყო, სირცხვილიც კია რომ იმისანა ადამიანებს ამ დღეს მერობის პრეტენზია, თუნდაც როგორც თქვენ ხართ. სირცხვილი ის რა მინდა იცით, მოაგვარეთ მაშინ ის და თქვენი თანხა და ნუ აბინძურებს და წამლას მოსახლეობას. მეტი არაფერი არ მინდა. სირცხვილი ესა. თქვენა რო შეურაცხყოფთ ხალხს იმიტომ რომ არ იწამება თურმე სადაც სულად დაუკვენ ბარსლად დაუწოთ გარეთ მწერი პუტრი ვიცვით. აი რა დოკუმენტები გიძინა რომ ამბობთ. რომელი დაცემა ჩაადარა შემოწევა ბატონო გოჩიც. თქვენი უხეშობა და დაკომისიონება რაც კი კარგი ჰაერ მოდიოდა, იქ სახო გააკეთა, ხო იცით რა ხელა კნიზა 5-6 მეტროა სიმაღლე, ხო? ქვიშა ხორდი რო გააკეთე, ისეთი გარტლატული გზა გააკეთება აქაც. სხვისპირი და ვისი ეს გესი როა, რო წარმოებს ახლა სხვისპირზე როა და რო მოყავს მაგნები და თქონობით ფულს რო აკეთებენ, ხალხის ხარჯი. ჩვენ ქუჩაში არ შემოუშვოთ, მაგრამ კატეგორიულად არ ვუშვოთ. თელი დღის მანძილზე ჩვენი კონსტიტუციური უფლება, მოსახლეობის კონსტიტუციური უფლება ისუნთქოს ნორმალურად და გასუნთქოს ცოტაღაერი ნორმალურად. ყველი ბიზნესის ხარჯზე ჩვენ ჯანმრთელობას ბუნები არაფერს არ ზია. გარემო უნდა შექმნას ხაი. თუ არის ეროვნული პარკი, წაიკითხეთ დაგუგეთ სოციალურ ფსში ყველაფერს და მოიგეთ და მიიღეთ პასუხი. თქვენი ვალდებულებაა ეს. საფრთხე გარშემო შევაცხოვრე. და არა ფლები აკეთოს სხვადასხვა საჭარო. შტაბი და სადაც პორტიდან გამოდის მაგრამ თელ ქუჩის მობილიზება დღეს ჩვენ ყველა საფრთხე როგორც კი თქვენ ხმარ ჭირდებოდა და ხო დააბოდი? პირადად მე ხმარ არ გვეზე მოცებული ბატონი ირაკლი ხახობი აგიდოდა. როცა ჭირდებოდა გოდიშა წაგების იმაზე რომ ეყავი მისული მაშინ ხალხი საჭირო იყო. ეხლა ჩვენ გავარკვიოთ როგორ გამოვალთ ამ სიტუაციიდან. მოდი დავასაუბროთ. ბატონო, ამ ფიცერგერა და საჭიროებად მიდა და ეხლა რომელიმე პარტიის აქტივში თუ გინდა ჩაწერო, რამე ვერ ჩაწერო, ვერა. აქტივს აღარაშუაშია და პარტიის აქტივები რა. კონკრეტულად საჭიროებზე გამოვიდე. მომისმინეთ.
ნაბაზა ფალიაშვილის ქუჩას ააგაზე. ანუ მარტო ერთი ბიზნესმენი შეგვარდავს, ხო? საქმეც ეგა. ერთი ბიზნესმენი პრეტი დადის, მაგრამ ერთი გერაფერა, ფერა. ხო და ანუ ერთი კაცი და არავითარ დავაკაცე, არ შეიძლება თქვა რა. ის დაგაჭებას ამ თუ ყველა ერთად უნდა ჩავერთოთ, კალაკი ჩაერთება რომ ყველა ბიზნესმენი შეკრიბოს და რაღაცა ერთად გადაბრალება იქნება. არა, კაცი გადაბრალებს ამას არ მარტო. ო, ამიტომ ეს ერთი კადოფი. რა, მე კონკრეტულად საქმეზე ვსაუბრობ, არ მაინტერესებს. ბატონო, ის მოძრაობის აქტივში რა დავალებებს ღებულობ? ბატონო, ნორმალურად ისაუბრეთ, თორემ მე თქვენები გაწესრიგდით. მე ჩემ მოსახლეობის ბრძი დიდი და ყოველთვის დავდგები. ჩვენი დაპირება ეხა ბევრი შესრულებულია, მაგრამ ფალიაშვილის ქუჩასთან დაკავშირებით არ ვამბობ, ზოგადად ვლაპარაკობ. ამიტომ ჩვენ ამის გაკეთებას რაღაც დრო უნდა. ამიტომ ამ გონივრულ ვადებში უნდა ჩავეტიოთ. მეტი მე ხმისა მომგები არ ვარ ბოდიში თუ ვინმეს გაწემი. ხო და ახლა მე ბატონო და გაკეთება. მე გამეცი შეიძლება. სამე გამეცი პასუხი ამ ფორმატში მეზობლებთან ერთად. ვუსაუბრობ რა. ნიცნო. არა მე. ახლა რა ის უბაში მოხაჭია რა შეფარეს. ერთი სწორები ვარ. ვისმენა. აი ეს არის ის კარგად. ხელის დარწმა ცოტა ზედმეტი. თუ მოხვედი. ხელის დარწმა თქვენი მხრიდან. ძალიან ზედმეტი. აღგეშა მე კიდე რა ცოტა მოიცი თუ ბლებო და მარტო ვაფარაკობ და არ გინდა დაბადები მოიცი აი არ მინდა მომიდები და მომედი და ვერ ვახტი ვერ ახოთ ამათთან თუ არაკანონიერია რამე ხო მეც თქვენ გვერდი და ბატონო ავაჩემო და აი აი მუშა მაგრამ ამას უნდა ამიტომ აგერ ეს ხალხი და გაქცევ ხალხს აი აი მარტო ეს ხალხიც არა სწორად გამიგეთ ამ ხალხის უკან არის ბიუჯეტი ამ ხალხის უკან არის პენსია მე პირადად მაინტერესებს ალბათ ქვეყნისაც საინტერესო არის ვიცი ყველანაირად რომ რა პრობლემები გვაქვს და რა არის ძალიან კარგად უყურებ ჩვენ სოციალურ ცნობებს და ყველაფერს აბსოლუტურად მოგვიწვი ამ ხალხმა ხო მე ყოფილი ვარ საჯარო მომხრე 12 წელი აკვიყავ რატო მოგვიწვია რისკურისის მეც მაინტერესებს პირადად თქვენ მოუსმინოთ ამ ხალხს ბოლომდე ნახოთ რისი ჩვენება და მე ვისაუბროთ რა საუბარი გვინდა რაც ჩვენ გზების სავალამო მდგომარეობაში ამ ანალიზაციის თემასთან დაკავშირებით ეს ყველას პრობლემა არა მარტო ფალიაშვილის არამედ მთელი ქალაქის ეს გეგმა ადრეც იყო რამოდენიმე ვარიანტი იყო შემოვლითი გზის მაგრამ გეს თავისი კანონები აქვს ინდუსტრიულ ზონას თავისი კანონები აქვს მაინც მოიძებნა გამოსავალი გესი მიმავალი გზიდან იმის მსარელუას ქუჩის თავში რო არის შემოსასვლელი, იქ არხია გადმოსასვლელი, არსებობს დღეს გრუნტის გზა მან. ანხანების მოძრაობს, მაგრამ ეს არის ყველაზე
მოხერხებული გზა, გეზის გზიდან მოდივარ. ეს რომელიც ხობის ქუჩამდე, ხობის ქუჩამდე გამოდის, ის გზა არის, ხო? არა, ხობის ქუჩა აქეთ არის. ფურცელაძის ქუჩის გავლით უკვე მიყვება ინდუსტრიული ზონის ტერიტორიას. შიდა მხრიდან შემოღობილი შიგნი. ეს გზა სხვადასხვა აწყობს ინდუსტრიულ ზონასაც, ამიტომ ავირჩიეთ ეს ვარიანტი, რომ შეიძლება ერთობლივი ძალები ეს უფრო სწრაფად მოგვაბდეს. ეს გამოიმის თეზის მთავარი შესასვლელი როარ სტაბაჟო შესასვლელი. იგი გასაგები. გამოდის, გაულის აი აქ სილოსებს, გადის ნაბადის ტბამდე, მანდ არსებობს გრუნტის გზა. ის გზა გამაგდება და რომელი თვა ერთწუთი დამე კონკრეტ რომელი თვა ნაბადის თვა ნაბადის თვა კი ა 5 თუ 6 მე რო ვიცი ბატონო 5 6 თვა იგან აგერ უკაზე თუ აი ვიცი ახლა რომელს ამბობდი აი კამ ტერმინალების თან გაივლის გზა და აი აქ ესტაკადით უნდა შეუერთდეს ლარნაკის ქუჩას და აი კოკაიას ხელიბანის საჯვარედინს რომ გამოთავისუფლდეს სრულად ამ მანქანებისა და ფალიაშვილის ქუჩა აქ არის ორი შემაერთებელი გზა, რომელიც პირდაპირ ტერმინალებიდან გავლენ უკვე შემოვლით გზაზე და არ იმოძრავებენ ფალიაშვილს. ეს კი, ეს არის ყველაზე ისეთი ვარიანტი, რომელიც შესაძლებელია საერთოდ რომ გაჩნდეს. ახლა ეს არის სადღაც 6 კილომეტრიანი გზა. ესეც ერთ თვეში ვერ გაგერტება ყველა მიცი. ორი თვე იყო ბაკისრან. მე ვამბობ, დაცულია ნორმები მეთქი, მე ვამბობ, რომ ყველაფერზე არის ნორმა, სახელმწიფოს მიერ ყველაფერი განსაზღვრულია. დღე რამდენი უნდა იყოს ხმაური, ღამე უფრო უსმის ხმაური, ღამე რამდენი უნდა იყოს ხმაური, დამტრიანება რამდენი უნდა იყოს, ყველაფერი არის. ხო ეს განსაზღვრულია. მე კიდე ერთი წუთი ნოდესვინე რა. ყველაფერი არის ნორმები, თქო ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ნორმები მაქსიმალურად იყოს დაცული და ამას ხოლმე სწორად დამამთავრებით რა, მათქვი რომ ნორმები იყოს მაქსიმალურად დაცული, ეს უნდა ვეცადოთ, არავის არ უშლება, რომ ეს ნორმები არ დაიცვას. რაც არ უნდა დიდი საწარმოო იყოს, რაც არ უნდა მნიშვნელოვანი იყოს ქვეყნისთვის, ხო არავის არ რაც არ უნდა დიდი ბიუჯეტი შემოგონდეს ბიუჯეტი, არავის არ უშლება იმუშაოს კანონის დარღვევით. ეს ჩვენ აუცილებლად ემიტოვათ, ახლა ეს დავიცვათ ერთი დოკუმენტი მაინც დავიკავოთ, რომ რომელიმე საწარმო რამეს არღვევს, რომელიმე მანქანა რამეს არღვევს და აუცილებლად ზომებს მაქსიმალურად კაცს მივიღებთ. მაგრამ თუ ჩვენ საკითხი ასე გავაყენოთ, რომ ხამე გავაჩეროთ მუშაობა, ფოთში ხამე მუშაობს დაახლოებით 5000 ადამიანი. 5000 ადამიანი იღებს ხელფას. ამუშეებს დაახლოებით 20 მილიონი ადამიანის ტვირთს, მთელი ამიერკავკასია, აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო და გავაჩეროთ ეს არა, ეს რეალობა, ხალბატონ, ჩვენი ქალაქის რეალობა. არა, რა, რა, ფილოსოფია უცი და არა, ჩვენი რეალობა რა, ჩვენი მოსახლეობის ჩაკუნვა. ჩვენ ვეცადოთ, რომ დავიცვათ წესები, კიდევ ერთხელ გავაკეთოთ. ჩვენგან სადაც საჭიროა დოკუმენტი, გავახსავნეთ, გარემოს დაცვაში გავახსავნეთ, ყველა დეპარტამენტი დაგზავნულია. ყველა ამოწმებს, ხო, ზუგა, ხო, კიდევ ერთხელ გეუბნებით, შეკვირდით იურიდიულ დახმარებას. თქვენ თვითონ ნახეთ, ჩვენ და როარ იყოს უნდობლობა, თქვენ თვითონ ნახეთ ექსპერტები. თანხას ჩვენ გადავიხდით მომცემნის ფინანსებს და ნახეთ შეამოწმეთ, ხო, არის ხალხი, რომელსაც 100 კაცი ყავს დასახლებული, იცადის, ისევე თქვენი მეზობლები მუშაობენ და თქვენ ნაცეები მუშაობენ იმ ქარხანაში, რომ ნორმები დაცული მაქვს, მეორეს დაცული აქვს, მესამე ქარხანას დაცული აქვს, მეოთხე ქარხანა პირველი ექსპორტიორია საქართველოსი. გავაჩეროთ ახლა ესენი ყველა და გაჩეროთ ძღოლები, ძღოლებს კრედიტები აქვს, მაგრამ ჩვენ მოთხოვოთ, ხო, კიდევ ერთხელ მაგრამ ერთად მოთხოვოთ, როცა გინდა დებისმედროს თქვენ და ერთად დავდგები, როცა გემია, როცა ყველაზე დიდი დაპირთვა დაგვირეკეთ, მოვიდეთ და ნებისმიერი მანქანა, რომელიც არ გვაქვს, დამერწმუნეთ, არ იქნება მეორჯერ ვერ გაივლის იმისათვის, ის მანქანის ძოლები ყველა არის რამე აკუპებია. ჩვენ ისე გავაკეთეთ, ბატონო, ბატონო, გზაზე მუშაობთ, ესე გავიცადოთ, მეტი რა გვაქვს, ჩვენ წრიტუა საჭირო გავაკეთოთ, იქათუა მოწმა და იქ გავაკეთოთ. არავინ ფულს არ ზვებავ, დაიჯერეთ, არავინ ფულს არ ზვებავ. ამისთვის თანხა გამოყოფილი არის უკვე? აი ამ პროექტისთვის თანხა გამოყოფილი არის. პროექტისთვის ჯერ გინდება ღირებულება, ჯერ დამთავრდება და გამოიყოფა და გინდება. ერთი თანხა ამისთვის გამოყოფილი არის. მე ამის ანუ ეს ერთელში ძანგვარდება, იცი? მოგვარდება ეს ერთელი, არ დაგინდება ერთელი.